Მე რო ერთი წუთი მქონდეს, რაზე ვილაპარაკებდი? ვილაპარაკებდი ყველაფერზე გარდა პოლიტიკისა. მე რომ ერთი წუთი მქონდეს, საოცრებაზე ვილაპარაკებდი, ხატრობაზე. ერთი წუთი? ერთი წუთი ისიც რამდენია? კინოში ერთ წუთში შეიძლება მთელი სიცოცხლე ჩადიო. აი ხა იმ ის ერთი წუთი, რომელშიც მე შემიძლია სიკვდილზე, დაბადებაზე, სიყვარულზე, ტრობაზე, ღალატზე, ყველაფერზე ვილაპარაკო, არა? აი თქვენ გითმობთ. მე გაძლებ თქვენ ამ ერთ წუთს. Თქვენი ლაპარაკეთ რაზედაც გნებავთ, ოღონდ ხატრულად ლაპარაკეთ. ჩემს ერთ წუთს ვუთმობ ნებისმიერ ადამიანს, პოლიტიკოსის გარდა. კინოს თანამშრომლებს, მუშებს, ოპერატორებს, სცენარისტებს, თქვენ წუხილზე, თქვენ სიყვარულზე. თქვენ გაქვთ ზუსტად ერთი წუთი და ნებისმიერ თემაზე შეგიძლიათ ილაპარაკოთ. თუ ძალიან გინდათ პოლიტიკაზე შეგიძლიათ ილაპარაკოთ. ძალიან ცოტა ერთი წუთი, მაგრამ მე მინდა ძალიან მოკლედ მოგიყვეთ თვითონ თუშეთზე, თუშეთის ცხოვრების წესზე. მივესალმებით ხელისუფლების ინიციატივას, ხელისუფლების დეცენტრალიზაცია და ადგილობრივი თვითმმართველობის სრულყოფის შესახებ, ღონისძიებების გატარების თაობაზე, მაგრამ სამწუხაროა შესაძლებელია ჩვენ ეს არ შეგვეხოს, რადგან მთიან რეგიონებზე რატომღაც საუბარი არ არსებობს. არა, არ მიდის, არ გამიგია. არ მიდის ლაპარაკი ხევსურეთზე, თუშეთზე, მთიანეთზე, სვანეთზე, მაგრამ მხოლოდ ბიოლოგიურ გარემოზე ვატყობ, ტურიზმზე. არ არის ტურბაზა არც სვანეთი, არც თუშეთი და მხოლოდ ტურიზმით არის არსებს. ტურიზმი არის დიდებული დადებითი პროვოკატორი, ამ სიტყვის დადებითი მნიშვნელობით ვთქვით ხელისუფლებას, რომ როგორც გამონაკლისი თუშეთის მოსახლეობა, როგორც ერთიანი ისტორიული მეხსიერების მქონე ოთხი თემა, ადეკვატური სოციალური, ეკონომიკური, ეთნოფსიქოლოგიური იდენტობის მატარებელი თემები შევქმნათ თუშეთის თემის განსაკუთრებული მართვის ორგანო. ჩვენ 21 საუკუნეში მოვაღწიეთ ისე, რომ ენად შევინარჩუნეთ პრულ გარემოცვაში მამულით, სარწმუნოებად, შევქმნით უდიდესი ეროვნული პარკი ევროპაში, მოწინავე ინტელიგენციით, მოწინავე ახალგაზრდობით, ეროვნული თვითშეგნების გამსვლელი ხურჯი ნაკიდებული ცხენებით შევაბიჯეთ 21 საუკუნეში.